დღევანდელი ჩვენი განხილვა მიეძღვნება ამ ორ ძირითად ამომრჩეველს. მოკლედ ელექტრიკოსები ეგრევე მიხვდებიან თუ რა რომელი არის, მაგრამ მათთვის ვინც არ იცის და გეგმავს მომავალში სახლის სრულ ელექტრომონტაჟს და გამართვას, მათთვის მინდა აღვნიშნო თუ რა განსხვავება არის ამ ორ ძირითად ამომრჩეველს შორის და რას იცავს ისინი. პირველი არის ეგრეთ წოდებული უზო და მეორე არის დიფერენციალური ამომრცველი. განსხვავება არის შემდეგი. უზო იცავს დენის გაჟონვისგან, ის არ იცავს მოკლე ჩართვისგან და აგრეთვე გადახურებისგან. ამის შემდეგ აუცილებლად უნდა დავაყენოთ პატარა ერთიანი ამომრცველები, რომელიც იცავს აგრეთვე, რაც აღვნიშნე, რისი ფუნქციაც არ გააჩნია უზოს, ეს არის დენის გაჟონვისგან, დენის მოკლე ჩართვისგან და აგრეთვე გადატვირთვისგან. ნუ ეს არის უკვე ცოტა მოძველებული ვარიანტი და ფარში შესაბამისად ავტომატები უფრო მეტი არის, ვიდრე დიფერენციალური ამომრცველი. დიფერენციალური ამომრცველი უკვე აერთიანებს ამ ორივე ფუნქციას, პატარა ამომრცველებსა და უზოს და იგი იცავს ადამიანს დენის გაჟონვისგან, მოკლე ჩართვისგან და აგრეთვე გადახურებისგან. დიფერენციალური ამომრცველის ფასი შედარებით მაღალია, მაგრამ უფრო არის თანამედროვე გადაწყვეტილება, ხოლო უზო არის აგრეთვე კარგად მოქმედი, უბრალოდ ფარში უფრო მეტი ავტომატები გიყენიათ და შესაბამისად უფრო დიდ ფარდს იყენებს თქვენი ფარისას. მოკლედ, ვისაც გსურთ გამართვა, სრული მონტაჟი, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, მოვალთ და უზრუნველვყოფთ თქვენი სახლისა თუ ბინის სრულ ელექტრომონტაჟს.